დაავადება 100%-იანი ფატალობით. მისგან წამალი ჯერაც არ არსებობს. სენი, რომელიც კიბოზე ებოლაზე უფრო ძლიერია. უბრალოდ წარმოიდგინეთ, გინდათ მეგობრებთან ერთად დასვენება, სადმე გასვლა, თუნდაც თქვენი კორპუსის წინ სკამზე ჩამოჯდომა, რასაც აკეთებთ, ზიხართ, ფიქრობთ და უეცრად ნაკბენი, შეიძლება ფეხზე, ხელზე, ნებისმიერ ადგილას იყოს. თქვენ ამას ყურადღებას არც კი აქცევთ, რადგანაც ქალაქი ამ დროს ოღოებით და სხვადასხვა მწერებით სავსეა. ამის შემდეგ თქვენ მიდიხართ სახლში. გადის ერთი თვე, სამი, ექვსი, ერთი წელი. თქვენ იმ დღის შესახებ არც კი გახსოვთ. გეწყებათ თავის კივილები. მაღალი სიცხეები. ამის შემდეგ უძილობას გაწუხებთ და გადაწყვეტთ ექიმთან მიხვიდეთ. ექიმები სხვადასხვა დიაგნოზს დაგისვამენ, მაგრამ მკურნალობა არ გამართლებს. მიდიხართ ერთი ექიმიდან მეორე ექიმთან, მაგრამ პასუხები არავის არ აქვს, არავინ იცის რა გჭირთ. ხოლო თქვენი მდგომარეობა კი დიხით ითხე კიდე და კიდე უარესდება. სიტუაცია უარესდება. თქვენ საშინელი წურვილის სურვილი კლავთ, მაგრამ წყლის დალევის დროს თქვენ ღეპინება გეწყებათ, იმის მიუხედავად, რომ რამოდენიმე დღე არც დაგილევიათ და არც გიჭამიათ. ამის შემდეგ თქვენ სასწრაფოდ საავადმყოფოში გაწვენთ. რამოდენიმე დღეში ხვდებით, რომ უკვე თქვენი ხელები და ფეხები აღარ გემორჩილებათ. თქვენ ცდილობთ მას მოძრაობას, რაღაც ის აღებას, მაგრამ ისინი ქაოსურად სხვა რამეს აკეთებენ, თითქოს თქვენი არ იყოს. ამას ისიც ემატება, რომ აღარ შეგიძლიათ ზურგით დაწვეთ, რადგან თქვენი პირიდან დორბლი მოდის, რომელსაც უბრალოდ ვერ აჩერებთ. და თუ ხვინემ ყურადღება არ მოგაქციათ, შეიძლება დაიხრჩოთ. აი ყველაზე საშინელი პერიოდი მაშინ დგება, როდესაც უბრალო საგნები რაღაც საშინელ დემონებად, არსებებად გადაიქცევა. ეს საგნები შეიძლება იყოს ფოთლი, ჭიქა, კოზი, ჩანგალი, მათ უკვე ვეღარ უყურებთ, კიდა თვალების დახუჭვა, მაგრამ ესეც აღარ შეგიძლიათ. თქვენ საშინლად გეშინიათ. და თანდათანობით კარგავთ საკუთარ მესაც, თქვენ თავს, რადგანაც უკვე აღარ გახსოვთ ვინ ხართ, რა ქვიათ. თქვენ მშობლებს, ნათესავებს, მეგობრებს ვეღარ ცნობთ, რადგანაც თქვენი ტვინის 50% განადგურებულია, ინფიცირებულია. ვირუსმა ის თითქმის განადგურა, მაგრამ ჯერ ყველაფერი წინაა. ექიმებს მხოლოდ და მხოლოდ თქვენზე დაკვირვება შეუძლიათ. თქვენი გადარჩენის წამალი არ არსებობს. და ის დაგჩენიათ ხოლმე და მხოლოდ დაელოდოთ, როდის დამთავრდება ეს ყველაფერი. ტულზე ვერ ნატრობთ, რადგანაც არ იცით ის რა არის. თქვენ უკვე ვეღარ ფიქრობთ, თქვენ უკვე თითქმის ადამიანიც კი აღარ ქვიათ, რადგანაც თქვენი გონება მთლიანად განადგურებულია. მაგრამ ყველაზე ცუდი ისაა, რომ ტკივილს, საშინელებს, რასაც ხედავთ, ყველაფერს განიცდით, აღიქვამთ და ეს საშინლად განადგურებთ. გამარჯობათ, ეს არის არხი ჩვენ ვიცით და მე ვარ ცოტნე და მოდი დავიწყოთ. დით დავიწყოთ იმით, რომ ეს ყველაფერი რაც ადამიანს ემართებოდა, ეს სიმპტომები არ იყო ბრალი არც პარაზიტის, არც უმარტივესის, ბაქტერიის ან თუნდაც ვირუსის. ამ ყველაფერს კი იწვევს პრიონი, უბრალო უმარტივესი ცილა. სანამ გადავალთ ამ ყველაფრის მოლეკულურ დონეზე ახსნას, ცილების, დნკ-სი და ასე შემდეგ, როგორ იქნება, მოდით ვნახოთ აი ამ საშინელებან გლობალურ ფონზე როგორ იმოქმედა ადამიანებში და ასევე ცხოველებში. მეთვრამეტე საუკუნე ინგლისი, ეს ის პერიოდია, როდესაც მთლიანად მთელ ევროპაში მრეწველობითი ხანა დგება. სოფლებიდან ხალხი ქალაქებში მიდის, რადგანაც სამსახურებია. ამ წყელვა მოდის ასე დავარქვა ამ საშინელებას, თავი იჩინა 1730-იან წლებში, ერთ-ერთ სოფელში, კერძოდ ფერმაში, ცხრებში. სანამ გავაგრძელებთ, უნდა ვთქვათ, რომ ინგლისის ძალიან დიდ ბრუნვას ექსპორტ წარმოადგენდა, რა თქმა უნდა, მატყლით ვაჭრობა. ხოლო ფერმაზე, რომელზედაც არის საუბარი, ათასობით ტონა მატყლს მოიპოვებდა წელიწადში. ყველაფერი ასე დაიწყო. ცხრებმა დაიწყეს თავისი ზურგის ხრანვა ღობეებზე, კედლებზე, ქვებზე, იმ დონემდე, რომ მათი კანი ხორცი ძრებოდა, არ ჩერდებოდნენ, სანამ სისხლისგან არ იცლებოდნენ. მაგრამ როდესაც მათი გაკრეჭვა, ან თუნდაც დაბანვა, ან შემოწმება ხდებოდა, მათზე არავითარი პარაზიტები არ იყო. ამ ყველაფერს ახალი სიმპტომები დაემატა. ცხრებმა დაიწყეს კბილებით საშინელი ხმების გამოცემა, ასევე მათ მოძრაობა უჭირდათ. ამის შემდეგ ისინი უბრალოდ წვებოდნენ, არ ინძრეოდნენ, არ სვამდნენ და არ ჭამდნენ. ასეთი სიმპტომებით კი ისინი უბრალოდ ვეღარ ცოცხლობდნენ და კვდებოდნენ. 10000 ინფიცირებული ცხვრიდან გადარჩა მხოლოდ 0. როგორც მეხვდით, ფატალობა 100%-იანი იყო. დაავადება სახლი მალევე მოუფიქრეს და შეარქვეს სკრეპი. ინგლისმა, რა თქმა უნდა, რეაგირება მალევე მოახდინა და იმ რეგიონში ყველა ცხვარი გაწყვიტა. ინფიცირებული იყო 10000-მდე, ხოლო მოკლეს მის შესაჩერებლად ამ წყევლის 100000-მდე ცხვარი. ყველაფერი ჩაწყნარდა, ვირუსი დროებით გაქრა. დროებით, რადგანაც 1790-იან წლებში ის ისევ გამოჩნდა, მაგრამ არა ცხვრებში, არამედ უკვე სხვილფეხა ცხოველებში, საქონელში, ძროხებში, ხბოებში, ხარებში
და საინტერესო ისა რომ ყველაფერი იგივე გამეორდა, იგივე სიმპტომები იყო, მაგრამ პლუს ერთი რამ დაემატა. ცხოველები ძალიან აგრესიულები იყვნენ. ის იმდონემდე აგრესიულები, რომ ფერმერებს უწევდა თავისი შინაური ცხოველების დაძინება, მოკლა, რომ უბრალოდ ისინი რამენაირად გაეჩერებინათ. როგორც წინათ გითხარით, 100,000 ცხვრის მოკლა გახდა საჭირო, რომ ეს ვირუსი შეეჩერებინათ. მაგრამ აქ უკვე სიტუაცია ბევრად საშინელია, რადგანაც ინგლისს 15 წლის განმავლობაში აღარ შეეძლო თავისი ხორცის საერთოდ გაყიდვა, რადგანაც ეშინოდათ, რომ ვინმე ცუდად გახდებოდა ან ეს სხვა ცხოველებზე გადავიდოდა. ასევე ინფიცირებული იყო არამედ 10,000 ცხოვრების შემთხვევაში, არამედ 100,000 ძროხა, ხოლო მოკლული ამ ვირუსის შესაჩერებლად თითქმის 1,000,000,000-ზე მეტი. დაავადებას ძროხის ცოფი შეარქვეს. არის რამოდენიმე ვარიანტი, როგორ გადაიდო ცხოვრებიდან ძროხებს აი ეს საშინელი ვირუსი, სკრეპი, ძროხის ცოფი. როგორ მოხდა ეს ყველაფერი? ფერმერები ძროხებს აძლევენ დანამატებს ცილად. რა თქმა უნდა, ეს მათ ჭირდებათ, რომ უკეთესად გაიზარდონ, ჯანმრთელები იყვნენ, უკეთესი რძე ქონდნენ და ასე შემდეგ. როგორ მზადდებოდა ეს ცილა? როდესაც ცხოველს მოკლავდნენ, მის ხორცს, რა თქმა უნდა, ყიდნენ, ხოლო ისეთ ნაწილებს, რომლებიც ადამიანი ვერ შეჭამდა, ვერ მიირთმევდა, ეს იყო რა თქმა უნდა ცულები, კანი, კუდი, ასე შემდეგ, მიდიოდა ფაბრიკაში, მას გადაამუშავებდნენ და მიღებულ, ასე რომ ვთქვათ, ფქვილს ჩვენ ინფიცირებულ ძროხებს აჭმევდნენ. ხოლო ეს ცხოველი, რომელსაც აი ამ ცილის მისაღებად იყენებდნენ, ფულის იყო რა თქმა უნდა ჩვენი ცხრები. აი ასე გადაედო ცხრიდან ძროხას ეს საშინელი წევლა. ამ პერიოდისთვის სანამ ვირუსის ბრძოლას დაიწყებდნენ, რა თქმა უნდა საქონლის ხორცი ადამიანმაც მიირთვა. ის შემდეგაც დაიღუპა 200 ადამიანი, მაგრამ ზუსტი რაოდენობა არავინ იცის, რადგან სიმპტომები რამოდენიმე წლის შემდეგ შეიძლება გამოჩნდეს. ეხლა კი ყველაზე საინტერესოზე გადავედით, როდესაც ვირუსი ადამიანს მიუახლოვდა. შემთხვევა იყო ავსტრალიაში, ახალ გვინეაში. კერძოდ ერთ-ერთ ტომს ფურუს შეეყარა ეს საშინელი სენი 1950-იან წლებში. ამ შემთხვევაში ყველაფერი დაიწყო ცახცახით, ლაპარაკის უნარის დაკარგვით, ხასიათის ცვლილებით და უმიზეზო სიცილით. სიმპტომები თანდათანობით უარესდებოდა იმ დონემდე, რომ ადამიანი უკვე თავის სხეულს ვეღარ ფლობდა. ის გამო საკვებს ვეღარ ღებულობდა და შიმშილისგან კვდებოდა. სენს ტომაკი შეარქვა კურო, მათ ენაზე ეს ნიშნავს კანკალს. ადგილობრივებს ეს წევლა ეგონათ, რომელიც ღმერთებმა გამოგზავნეს, რათა დაესაჯათ ისინი. ნამდვილ სენივით მოედო ტომსის დაავადება. ის ძირითად შემთხვევაში ქალებს და ბავშვებს იჭირჩეოდა. თქმა უნდა, მალევე მთავრობა ჩაერთო ამ საქმეში. მათ ამ საქმის გასარკვევად გამოსაძიებლად და პრობლემის აღმოსაფრთხოლად გაგზავნეს პროფესორი დანიელ კარტონი, ვირუსოლოგი. მეცნიერმა შეისწავლა ამ ტომის ენა და ერთი წელი მათთან ერთად დასახლდა. ჩვენმა მეცნიერმა მიზეზი პრობლემა მალევე აღმოაჩინა. აღმოჩნდა, რომ ეს ტომი კანიბალიზმით იყო დაკავებული, რომ ისინი არ ჭამდნენ სხვა ადამიანებს, ანუ სხვა ტომის წარმომადგენლებს, არამედ ისევ თავიანთ მეგობრებს, ახლობლებს და ასე შემდეგ. ისინი ძალიან საინტერესო მიზეზის გამო აკეთებდნენ, როდესაც ადამიანი მოკვდებოდა, მისი ძალები ხო არ უნდა დაიკარგოს უბრალოდ, ასე რომ ვქოთ, მას ჭამდნენ და მის ძალებს ითვისებდნენ, მკვდარს ან მზეზე ტოვებდნენ, ან მიწაში მარხავდნენ, რომ მატლები შესეოდა და შემდეგ მიერთვა, რადგანაც ეს კარგის ნიშანი იყო მათი თვალსაზრისით. ამ პროცესის დაკვირვების შემდეგ ისიც გაარკვიეს, რატო მაინც და მაინც ბავშვებზე და ქალებზე იყო ყველაფერი ასე ცუდე და მამაკაცებს რატო არ ეხებოდა ეს ვირუსი. აღმოჩნდა, რომ ტომში კაცები მიირთმევდნენ ხორცს, ხოლო ორგანოებს, რომელშიც შედის რა თქმა უნდა ტვინი, ქალები და ბავშვები. როგორც კი ყველაფერი აღმოაჩინეს, მიიხვნენ რა შეიძლება იყოს საქმე, ვირუსმა დაიწყო კლება, რადგანაც კანიბალიზმი იმ ტომში და საერთოდ ავსტრალიაში აგრძალეს. ამ საშინელების წევლის ჩვენ რო დავარქვით, შესწავლა იწყება ზუსტად ამ პერიოდებიდან, რადგანაც უკვე დაიწყეს ექსპერიმენტები მაიმუნებზე. დაკვირვებებმა, ანალიზებმა რა თქმა უნდა შედეგი გამოიღო. აღმოაჩინეს, რომ პირველი კონტაქტიდან, ინფიცირებიდან პირველ სიმპტომებამდე შეიძლება გავიდეს 1 წლიდან 10 წლამდე. უბრალოდ ხვდებით, როგორი დანაღმული ველი არის ეს ვირუსი. მეგობრებო, მოდით ახლა გადავიდეთ მის სტრუქტურაზე, როგორ ჩდება, როგორ ვრცელდება და რატომ არის ის ასეთი საშიში. როგორ იქნება ჩვენ ორგანიზმში ცილები? ოც ინსტრუქციას გენის გამღებულობთ, რის შემდეგ ამინომჟავეები ჯაჭვდებიან. ამ პროცესის დასრულების შემდეგ ისინი მოკლდებიან, იკუმშებიან, ხოლო ასეთ ფორმაში მას სხვა ცილები ემატება, რომლებსაც კი ფუნქციური ცილები ჰქვიათ. მაგრამ ყველაფერი ასე მარტივი არ არის. მათი ფორმა უნდა იყოს გარკვეული ტიპის. მას კი დეტალურად ამოწმებს სხვა ცილა, რომლებსაც ქვიათ ჩაპერონები. ისინი არამხოლოდ ცილის აგების პროცესს აკვირდებიან, ასევე ეხმარებიან ცილებს, რომ სწორი სტრუქტურა მიიღონ. მაგრამ არის მომენტები, როდესაც ცილა აგებას ვერ ახერხებს, დახმარების შემდეგაც არაფერი გამოდის. თუ მაინც არაფერი გამოვიდა, ასე ცილას უკვე უშვებენ პროტეაზში, რომის დაიშალოს, განადგურდეს. და ეს პროცესი ჩვენ ორგანიზმში მუდმივად მიმდინარეობს სხვადასხვა ცილების შესაქმნელად. გარკვეული გენები კი გარკვეულ ინსტრუქციას გვაძლევენ და ასეთ მოქმედებაში დგება უკვე გენი PR
RNP-ის დრო. მისი სრული სახელი არის პრიონის ცილის გენი, რომელიც აქტიურია ნერვულ სისტემის უჯრედებში და უზრუნველყოფს პრიონის ცილის შექმნას. მაგრამ ჯერ ამ ცილის საქმიანობა ორგანიზმში გარკვეული არ არის. დიდ ეხლა ისევ შექმნას დაუბრუნდეთ, როდესაც ამინომჟავეები ლაგდებიან იმ კუშებიან და იქმნება არასწორი პრიონის ცილა, მას რა თქმა უნდა ეხმარებიან სწორად აგებაში. ჩვენი ჩაპერონები, მაგრამ როდესაც ეს მათაც არ გამოზდით, რადგანაც ამინომჟავეები ძალიან მყარი სტრუქტურაა. იმდენად მყარია, რომ როდესაც მას გაუშვებენ გადასამუშავებლად, ის უბრალოდ არ იშლება. აღწევს პროტეაზიდან და რაც ყველაზე საინტერესო და ცუდი არის, ის უერთდება სხვა ჯამრთელ პრიონებს და რაღაც ხერხით ისიც მათ თავისნაირად აქცევს, მაგრამ ეჭერჭერობით გამოკვლეული არ არის. ინფიცირებს, როგორც ზომბი აპოკალიფსში ხდება. ამ დროს უჯრედი აცნობიერებს და ხვდება, რომ რაღაც ვერ არის. ამიტომაც ის უბრალოდ თავს ინადგურებს. მასთან ერთად კვდება ყველა ცილა და ყველაფერი. ერთი რაღაცის გარდა. ამ საზიზღარი პრიონების, რომლებიც უკვე უჯრედის გარეთ აღმოჩნდებიან. უკვე თავისუფლად ახერხებენ სხვა უჯრედებთან წასვლას და იგივე საქმის გაკეთებას, რასაც წინა ნერვს გაუკეთეს. ეს ყველაფერი კი ხდება ნერვულ ქსოვილებში, რომელიც ყველაზე ბევრი რა თქმა უნდა ტვინშია და პირდაპირი გაგებით ტვინი იხვრიტება. პანჯბობს ემსგავსება. სახელის შესაბამისია გადამდების პონგური ენცეფალოპათია. პრიონების გონებაში გამვითარებას გაზრდას და ადამიანის ტვინის დაზიანება შეიძლება რამოდენიმე ათეული ან რამოდენიმე წელი დაჭირდეს. ამიტომაც ამ პერიოდში ადამიანს ექმნება ისეთი პრობლემები, როგორიც არის ფიგური პრობლემები, კოორდინაციის დაკარგვა, კუნთური მასის დაკარგვა, უძილობა, მეხსიერების დაკარგვა და კიდე უამრავი სხვა ისეთი რაღაცები, რაც საერთოდ გონებასთან დაკავშირებული და ის არის ჩართული. ეხლა მოდით ყველაზე საინტერესოზე გადავიდეთ. ეს პრიონები შეიძლება ადამიანს გადაიდოს ცხოველისგან პირდაპირი კონტაქტით ან შეიძლება მისი ხორცის შეჭმით. არა აქვს მნიშვნელობა თქვენ ამ ხორცს როგორ მოამზადებთ, ის კარგად შემწვარი იქნება, პრიონი მაინც ასე როგორც შეძლებს თქვენთან მოღწევას. თუ რა თქმა უნდა ცხოველი ინფიცირებულია. ეს პრიონი ამდენად გამძლე ცოცხალი იმიტომ არის, რომ მისი სტრუქტურა ძალიან მყარია. მას არ ეშინია არც რადიაციის, არც და სხვა ვირუსები და ცილები, რადიაციის მინიმალურ დონეზე იშლებიან. ასევე პრიონს არ ეშინია არავითარი თუხილის და პლუს სპირტის. ეხლა კი უბრალო სტატისტიკა. ბოლო სტადიის კიბოს რომ გადაურჩე, თქვენ შანსი გაქვთ 7-დან 35%-ამდე. ნუ რა თქმა უნდა თქვენზე ძალიან ბევრია დამოკიდებული და მკურნალობაზე. ხოლო ამ საშინელ ვირუსს რომ გადაურჩეთ, ამის ალბათობა არის 0. არავითარი 0.00000000. უბრალოდ სიკვდილი. მეგობრებო, ვიდეო დასასრულს მევახლოვ და მადლობა ვიდეოს ყურებისთვის. თუ რა თქმა უნდა პირველად ხარ ჩემს გამოიწერ და დალაიქე, ხოლო გამომწერებისთვის დღეს კოდური სიტყვა იქნება: რა ერქვა იმ ტომს, რომელიც ავსტრალიაში იყო. აი იმის სახელი იქნება კოდური სიტყვა. მადლობა კიდევ ერთხელ და გემშვიდობებით შემდეგ ვიდეომდე.